დღეს ჩემი დაბადების დღეია. ვინ გახდა სრულწლოვანი? შენ გახდი, შენ, მაგრამ რად გინდა ჭკუა მაინც არ მოგემატა და. და ვისთან უნდა მოვიდნენ დღეს გოგოები სტუმრად? შენთან მოდიან, შენთან. და ჭურჭელს ვინ გარეცხავს? ეგ არის ჩამაშხამა ყველაფერი უკვე. და ჭორჭი ვინ უნდა ჭამოს? ინგა ეს ბავშვი მომაციდე დღეს. აი მოვიდნენ გოგოები. ანასტასია გილოცავთ ბებერა. ვა, მადარტის ტორტი გაჩეთეთ. და იცი ჩავიფიქრო. ეგ არის. ანასტასია ისეთი სუნა მოგიყიდეთ, რომ შეიძლება ჭკუიდან შეიშალო. უი, სუნამოს მე წავიღებ. შენ ოთახში, ანასტასია. ეს სანთელი ვინ მოიფიქრა ვაფშე? არა ეს ტორტი იმენა საუკეთესოა. აბა შარშა რა იყო გამხმარი ტორტი უგემური. დედა ჩემის მაღაზიიდან იყო ეგ. კაი გოგოებო ვერთობით. აუ თიკო რომელი სიმღერა ჩართო იცი? He's a smooth operator. ეგ. კაი ხალხო რა დროს სიმღერა გავჭრათ რა მადარტის ტორტი. კაი მოდით სულ ყველა. თიკო სადაბადების დღე უჩართი. კაია. ტორტი სად არის? მე არ შემიჭამია.